დღევანდელი სასაუბრო თემა არც კორონავირუსია და არც პანდემია. უნდა ვისაუბროთ ძალიან საინტერესო პროექტზე, რომელიც პედაგოგს ეხება, პედაგოგებს ეხება და კონკურს, ძალიან საინტერესო კონკურს. თუ რა კონკურს და პედაგოგების წახალისებას ეხება, რაც თავარია. თუ რა კონკურსია, რასთან გვაქვს საქმე, ვინ არის ამ კონკურსის ორგანიზატორები და რა მიზანს ემსახურება ეს კონკურსი, ამაზე სასაუბროთ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, USAID-ის საბაზისო განათლების პროგრამის წარმომადგენელი ნიკა ჩაჩხიანია. მოგესალმებით ბატონო ნიკა და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მსმენელს, მადლობა მოწვევისთვის. პირიქით მადლობა, რომ გამონახეთ დრო და ჩვენი გადაცემის სტუმარი ხართ. მასწავლებელთა აღიარების კონკურსი, ასე ქვია იმ კონკურს, რომელსაც თავაზობთ რეგიონში მყოფ და არამხოლოდ რეგიონში მყოფ პედაგოგებს. რა კონკურსთან გვაქვს საქმე, რას ემსახურება ეს კონკურსი, რომ განვუმარტოთ და ავუხსნათ მაყურებელს? კი ბატონო, მცირე შესავალს გავაკეთებ ჩვენი პროგრამის შესახებ. ჩვენი პროგრამა არის USAID-ის საბაზისო განათლების პროგრამა და დაფინანსებული აშშ საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მიერ. მე აქვე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ამერიკელ ხალხს, იმიტომ რომ ინვესტირება გრძელდება განათლებაში, რაც ჩვენთვის მტკივნეული თემა არის, განათლება და განათლების ხარისხი შესაბამისად ძალიან გვიხარია, რომ გვიხმარებიან ამ კუთხით. პროგრამის ფარგლებში არის ორი ძირითადი კომპონენტი, ეს არის კითხვის და მათემატიკის უნარების გაუმჯობესება პირველ მეექვსე კლასებში. ჩვენ მუშაობთ ყველა რეგიონში, ვფარავთ ყველა რეგიონს და ვართ ყველა საჯარო სკოლაში, დაახლოებით 2075 სკოლა არის, თუმცა ამ სკოლებში ჩვენ გავდივართ უნივერსიტეტების და ორი პარტნიორი NGO-ს მეშვეობით. შვიდი სახელმწიფო უნივერსიტეტია და ერთი კერძო უნივერსიტეტი და ერთ-ერთი NGO, რომელიც გვეხმარება უმცირესობების სკოლებთან ტრენინგების ჩატარებაში და ერთ-ერთი ინკლუზიური განათლების კუთხით. ესენი CCII არის და CFS-ი არის ეს NGO-ები. ასევე ჩვენ ძალიან ახლოს თანამშრომლობთ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან, რათა ინერგება ახალი სკოლა, ეგრეთ წოდებული ახალი სკოლის მოდელი და ერთ-ერთი კომპონენტი არის ჩვენი ეს ახალი სკოლის მოდელი, რომელიც ორიენტირებული არის მოსწავლეზე და ინოვაციური მეთოდების დანერგვაზე სკოლებში. როგორ ხდება ეს? ჩვენ უნივერსიტეტების შერჩეული ტრენერები, ჩვენ უტარებთ მათ ტრენინგებს, ჩვენი პროგრამა, შემდეგ ისინი უკვე მიდიან და უშუალოდ მუშაობენ სკოლებთან, ანუ დირექტორებთან და მასწავლებლებთან და შემდეგ შერჩეული მასწავლებლები, ესე წოდებული ლიდერი მასწავლებლები უკვე სასწავლო ჯგუფებში სხვა მასწავლებლებთან, ანუ ჯგუფების მეშვეობით უკვე ავრცელებენ ამ ინოვაციურ პრაქტიკას. ეს არის ძალიან მოკლედ, ესე ვთქვა, ჩვენი პროგრამის შესახებ. და ჩვენ ახლა კონკურს ვის მიეცემა, თქვა, რეგიონიდან, ჩვენი რეგიონიდან ამ კონკურსში ჩართვის საშუალება, ეს წინასწარ შერჩევით მოხდება ამ კონკურსში მონაწილე ადამიანების შერჩევა, თუ რა კრიტერიუმით, ამაზეც რო უთხრათ მაყურებელს? მოგახსენებთ, ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ჩვენთვის, რადგან მასწავლებლებთან თანამშრომლობთ, მათი აღიარება და მათი წახალისება. ასე გვინდა, რომ უნივერსიტეტებში უფრო მეტი ინტერესი გავაღვიოთ პედაგოგიური ფაკულტეტებისადმი და მომავალი მასწავლებლებისადმი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღიაროთ მასწავლებლები ყველა რეგიონში. გვაქვს, ესე იგი, ამ კონკურსის ფარგლებში არის 4 კატეგორია. ეს არის კითხვის საუკეთესო, მათემატიკის საუკეთესო, საუკეთესო დამწყები კითხვის და საუკეთესო დამწყები მათემატიკის მასწავლებელი. ეს 4 არის ყველა რეგიონში, თუმცა იმ რეგიონებში, სადაც უმცირესობების სკოლებია, კიდევ 4 კატეგორია ემატება უბრალოდ მათ მშობლიურ ენაზე სწავლების. შესაბამისად, არის რეგიონები, სადაც 8 კატეგორია. მას ვის შეუძლია ამ კონკურსში მონაწილეობის მიღება და ცოტა პირობებზეც გეტყვი. პირველი, რა თქმა უნდა, მასწავლებელი, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც დირექტორებიც ასწავლიან კითხვას ან მათემატიკას პირველ მეექვსე კლასებში, შესაბამისად მათაც შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა და ასევე ტრენერები, იმიტომ რომ ტრენერებიც არიან, ბევრი მათგანი არის მასწავლებელი და მათაც შეუძლიათ მიიღება. პირობები ხა ჩვენ
ჩვენი Facebook-ის გვერდზე, USAID-ის საბაისო განათლების პროგრამის Facebook-ის გვერდზე დადებული გვაქვს ჩვენ ვიდეოები ამ კონკურსთან დაკავშირებით, ვიდეო ინსტრუქტაჟი, ესე ვთქვათ, ასევე პირობები ამ კონკურსის, რომელსაც შეუძლიათ მასწავლებლებს გაიცნონ, უბრალოდ ვადა არის შეზღუდული, უკვე ხვალ დირექტორებთან უნდა იყოს ეს ინფორმაცია და როგორ ხდება ეს დირექტორებთან აგზავნიან უშუალოდ პედაგოგები თავიან პაკეტებს და ამ პაკეტზეც გეტყვით ინფორმაციის ეს არის. კი, რა სითვალისწინებს ეს პაკეტი? ეს არის საპლიკაციო ფორმა, რომელიც უკვე გავრცელებული გვაქვს ჩვენ ეს საინფორმაციო პაკეტი. ესე იგი, საპლიკაციო ფორმა არის სარეკომენდაციო წერილი, დასტური იმისა, რომ კანდიდატი მონაწილეობს მასწავლებელთა სასწავლო ჯგუფებში ან ქსელურ ჯგუფებში, რომელიც ჩვენი პროგრამის ფარგლებში არის შექმნილი და ასევე ის მასალები, ინოვაციური მასალები, რომელსაც მასწავლებელი იყენებს უშუალოდ საკლასო ოთახში სწავლების პროცესში, ეს პროდუქტებიც გვინდა, რომ ჩვენ შევაფასოთ, იმიტომ რომ ჩვენ აქტიურად მუშაობთ იმაზე, რომ ამ ინოვაციების ნაწილი არის ეს რაღაცა, ესე ვთქვათ, პროდუქტები, რომელსაც იყენებენ ეს და მეთოდები მასწავლებლები. შესაბამისად, რაღაცა პაკეტი არის, რომელიც მიდის დირექტორთან, დირექტორი მერე უგზავნის უნივერსიტეტის ტრენერს და მერე ჩვენთან მოდის უკვე ეს ინფორმაცია. ვადები როგორ არის? ესე იგი, ამთვის ბოლოს ჩვენ მივიღებთ უკვე ტრენერებისგან შერჩეულ პაკეტებს მასწავლებლების, შემდეგ ჟიური, რომელიც შედგება ჩვენი პროგრამის და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმომადგენლებისგან, შეაფასებს ამ ინფორმაციას და უკვე გამოავლენს მაისის შუაში დაახლოებით 18 რიცხვი გვაქვს დაგეგმილი საუკეთესოებს. შემდეგ უკვე პანდემიის მდგომარეობიდან გამომდინარე ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ივნისში დაჯილდოების ცერემონია თბილისში, რეგიონულ მასწავლებლებს აქ ჩამოვიყვანთ და ნუ იმედია ხელი არ შეგვეშლება ამაში და ვაღიარებთ და დავაჯილდოებთ. აი ბატონიკა, უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რა კრიტერიუმებით ფასდება თქვათ პედაგოგი? რით უნდა იყოს ის საინტერესო თქვათ პედაგოგიური საქმიანობით, კოლეგებთან ურთიერთობით? რაღაც მე გადავხედე ამ თქვენგან მოძიებულ მასალას და შესაბამისად, ანუ რა კრიტერიუმებით უნდა ფასდებოდეს მასწავლებელი, რომელიც თქვათ ამ კონკურსის გამარჯვებული იქნება? კი ბატონო, სამი კრიტერიუმი არის ძირითადად. ერთი არის მზაობის გამოხატვა ახალი ინოვაციური მეთოდების დანერგვისადმი, შემოქმედებითობა და ინოვაციები, კითხვა და მათემატიკაში, ანუ ამის გამომშრავნება და ასევე კოლეგებთან თანამშრომლობა, აქტიურად თანამშრომლობა. და დამწყები მასწავლებლებისთვის გვაქვს უბრალოდ 2 წლამდე უნდა იყოს ვადა, რომ ეს მასწავლებელი ასწავლის ამა თუ იმ სკოლაში. რადგან გვინდა, რომ დამწყები მასწავლებელიც ვაღიაროთ რეგიონებში. და ჯილდო რა იქნება ამ პედაგოგისთვის წახალისება, ვთქვათ, გამარჯვების შემთხვევაში, რას მიიღებს და რაში დაეხმარება, ვთქვათ, ეს ჯილდო, ეს აღიარება პედაგოგს შემდეგი საქმიანობის გაგრძელებაში? დიახ, ჯილდო, იცით, აქ თბილისში გვექნება ღონისძიება, ამ ღონისძიების დროს ვაღიარებთ ჩვენი საკომუნიკაციო რესურსებით. რა თქმა უნდა, ვეცდებით, რომ გავავრცელოთ ინფორმაცია ამ წარმატებულ მასწავლებლებთან დაკავშირებით. ვცდილობთ, რომ მცირე პრიზებიც ჰქონდეს კერძო სექტორის კომპანიებთან თანამშრომლობთ, რომ მათ შეიძინონ რაღაცა პრიზები, ანუ ამ პაკეტსაც, ესე ვთქვათ, ვამუშავებთ, მაგრამ თავი ის არის, რომ ჩვენ ვაღიაროთ ეს მასწავლებლები. მე აქვე მინდა ყველა, აბსოლუტურად ყველა მასწავლებელს უდიდესი მადლობა გადაუხადო მათი გაწეული შრომისთვის, იმიტომ რომ არ არის რთული მოგეხსენება, განსაკუთრებით მაღალმთიან რეგიონებში, ბურიად შედის ამ რეგიონში და აქაც ვახსენებ, რომ გურიის და აჭარის რეგიონს ფარავს შოთა რუსთაველის სახელობის ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი და ისინი აქტიურად თანამშრომლობენ დირექტორებთან და სკოლებთან და მათაც ძალიან დიდი მადლობა. ეს ძალიან დიდი შრომა არის მასწავლებლობა და გვინდა, რომ ეს თან, იცით რა არის, პირველი წელი არის, რომ ჩვენ ამ კონკურსს ვატარებთ. მომავალ წელსაც გეგმავთ, მაგრამ ეს არის სიახლე, რადგან ეს განსხვავდება ეროვნული მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს კონკურსიდან. ეს ცალკე არის. და აქვე ვახსენებ, რომ სამ რეგიონში, კახეთში, შიდაქართში და იმერეთში ამ აქტივობას აფინანსებს გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდი, მათაც ძალიან დიდი მადლობა. და ისინი აფინანსებენ გარკვეულ პრიზებს, ესე ვთქვათ,
მასწავლებლებისთვის ამ კონკრეტულ რეგიონებში. სხვა რეგიონებში კი ჩვენ. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნიკა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო ინფორმაციის მიწოდებისთვის, ჩვენი პედაგოგებისთვის და იმედს ვიტოვებ, რომ გურიიდანაც იქნებიან გამარჯვებულები და გვასახელებენ, ასე ვთქვათ, იმ ასპარეზზე, რასაც პედაგოგობა და მასწავლებლობა ქვია. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის და საუბრისთვის. დიდი მადლობა თქვენს ველით განაცხადებს მოუთმენლად. დიდი მადლობა.